საღამომ შეტების ჩამოკარგებო. მოგესალმებით ყველას. დღეს გთავაზობთ საჯარო გაშლას, იქნება თუ არა შეხვედრა ჩემს მიერ ჩაფიქრებულ ადამიანთან და თუ იქნება, როგორ ჩაივლის ეს შეხვედრა. დასაწყისშივე გეტყვით, რომ ეს გაშლა არის მხოლოდ მათთვის, ვინც ახლა არ არის ურთიერთობაში, ვისაც შეწყვეტილი აქვს ურთიერთობა, არიან დაშორებულები, ან ურთიერთობაში არის სერიოზული კრიზისი. ამ გაშლაში არ იქნება ვარიანტები, უკვე ვიცით ხო, ვუსმეთ სიგნიფიკაციას, თუ ეს სიგნიფიკაცია უკაცრავად რეზონირებს თქვენთან, უყურებთ გაშლას ბოლომდე. Ესე იგი, ეს გაშლა არის მხოლოდ მათთვის, ვინც არ არის ახლა ურთიერთობაში, ვინც დაშორებულია, ან რაღაცა თქვათ სერიოზული კრიზისი არის მათ ურთიერთობაში. მაშ ასე დავიწყოთ. ჩაიფიქრეთ პერიოდი, რა პერიოდზეც გინდათ, რა თქვენ შეიძლება ჩაუთქვათ, თქვათ, ხო? ამ ერთი თვის განმავლობაში, სამი თვის განმავლობაში, თქვათ, თუ გამოჩნდება, თქვათ, იანვრამდე და ასე შემდეგ, ხო? და დავიწყოთ. იქნება თუ არა შეხვედრა ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. Და პირველი არკანი ამოდის რვიანი ხმლები. Ანუ საკმაოდ რთული არკანია, როგორც წესი ეს უარყოფითი პასუხის გვეუბნება ხოლმე, მაგრამ აქ ასე მარტივად არ არის ჩემოკარგებოს საქმე. საქმე იმაში გახლავთ, რომ ამ ადამიანმა არ იცის, როგორ უნდა მოიქცეს. Ვერ ხვდება, როგორ ჯობია, რომ მოგიდგეთ, რა შეიძლება, რომ მოგწეროთ თუნდაც. შესაძლოა, ან მას, ან თქვენ ყავხართ დაბლოკილი სოციალურ ქსელებში და შესაბამისად კომუნიკაცია ვერ ხდება თქვენ შორის, ხო? და შესაძლოა ეს ადამიანი ვერ ხედავს გზას, როგორ მოვიდეს თქვენამდე. საყურადღებოა ასევე ის მომენტიც, რომ შესაძლებელი არსებობდეს ისეთი გარემოებები, როგორიც მაგალითად არის ის, რომ თქვა ყავს მეუღლე, თქვა ოჯახშია, ხო, და იქ არის რაღაც ამორკოლებელი გარემოებები, შესაძლოა იყოს ჯანმრთელობის მდგომარეობა, შესაძლოა თუნდაც სხვადასხვა ქალაქებში ხართ ახლა თქვენ და ქვეყნებში, და ნუ ბუნებრივია, ახლა ყველას თავისი ისტორია გაქვთ, თუმცა თქვენ ყველას ახლა ერთი მომენტი გაერთიანებთ აქვთ, რომ შეხვედრის შესაძლებლობა აქ ნამდვილად ამ მომენტისთვის არ არის. კარგი, დავამატებ ახლა კიდევ ერთ არკანს. გექნება თუ არა შეხვედრა ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. რა თქმა უნდა, ეს არკანი უკვე გვაძლევს იმეც, იმიტომ რომ პენტაკლების რაინდი ეს არის მოძრაობის რაინდი, აქტიურობის რაინდი, მაგრამ ეს არ არის ჩქარი. ამიტომ მე ვიტყოდი, რომ ეს პიროვნება გამოჩნდება თქვენთან, მაგრამ გარკვეული პერიოდის მერე და არა იმ პერიოდში, როცა თქვენ ჩაიფიქრეთ. მაგალითად, თქვენ თუ ჩაიფიქრეთ ერთი თვე, შეიძლება ეს გამოჩნდეს თქვენ ახევარში ან ორ თვეში. მაგალითად, თუ ჩაიფიქრეთ, თქვათ, ან საერთოდ მათ, ვინც არ ჩაიფიქრა, ხო, პერიოდი არ დაუთქვა, მაშინ მე მინდა გითხრათ, რომ თქვენი შეხვედრა დროში ცოტა უფრო მეტად გაიწელება. მოდით კიდევ დავამატოთ ერთი არკანი. კი, შეხვედრა იქნება ჩემოკარგება ნამდვილად, თან შეხვედრა თქვენთვის ძალიან მოულოდნელი უნდა იყოს წესით, ეს სიურპრიზის არკანიც არის, ხო, რვიანი კვერთხები და პენტაკლების რაინდთან ერთად უკვე იძლევა იმის იმედს, რომ ეს შეხვედრა მართლაც მოხდება, მაგრამ მოთფინებით უნდა აივსოთ, იმიტომ რომ ლუდინი ნამდვილად მოგიწევთ. ვერც დავამატებ. მოგიკითხოთ, როგორ ჩაივლის ეს შეხვედრა, ხო? ვიცით, რომ დროსთან დაკავშირებით რა პასუხიც მივიღეთ და ერთ არკანსაც დავამატებ. აჰა. იცით რა არის ჩემოკარგება? ეს რაღაცნაირად ის იქნება ენერგიების მიმოცა. აქ შეიძლება იყოს რაღაც ვალების გასტუმრებაზე ცდეთ საუბარი. თუ თქვათ, მაგალითად, თქვენ გაქვთ ვალი თქვენ პარტნიორთან, ან მას აქვს პარტნიორს აქვს თქვენი ვალი, ხომ? და აქ კიდევ ჩანს ისეთ რა სიცრუე. აი, მაგალითად, იგივე ვალთან დაკავშირებით, ხო? რაღაცას იეშმაკეს, შეიძლება თქვათ რაღაცნაირად თავი დაიძრინოს სიტუაციისგან. შესაძლოა თქვათ, თქვენ რაღაცაზე პასუხზე, თუ თანხაზე არ არის საუბარი, თქვათ, რაღაცა პასუხზე ლოდებოდი, რაღაცა სიტუაციაზე გინდოდათ ნათელი მოგეფინათ და ამას ამ კითხვაზე, რაღაც კითხვაზე პასუხი გინდოდათ რომ მიიღოთ, მაგრამ პასუხს არ ღებულობდით და ეს ადამიანი მაქსიმალურად შეეცდება, რომ თავი აარიდოს ამ კითხვას. აი, რაღაცას არ იტყვის ბოლომდე, ზოგადად ჰარმონიული შეხვედრა იქნება, კი ბატონო, მაგრამ თავის თავზე
დიდი ალბათობით რაღაცას დაგიმალავთ თქვენ ეს ადამიანი. მოდი დავამატოთ კიდევ არკანი, ხო? კიდევ როგორ ჩაივლის? Схвата შორის ზოგიერთი შემთხვევაში შეიძლება შეხვედრა სახლში მოხდეს, მაგალითად, თქვენ თუ დაკანერნებულ ურთიერთობაში იყავით, ხო, თუნდაც ქორწინებაში იყავით, ხო? ან ყოფილი მეუღლე ხართ, შეიძლება ასე მოულოდნელად სახლში მოგადგეთ და იქ ისაუბროთ, მაგრამ თუ თქვენ არ იყავით ქორწინებაში, მაშინ შეხვედრაზე მოპატიჟება რომელიღაცა თქვენგანისგან იქნება ზუსტად აი სახლის პირობებში, ხო? ეს სადმე გასულ და რაღაც კი არა, ნუ პირიქით, აი რაღაცა მყუდრო გარემოში, ხო? სადაც მშვიდი მყუდრო გარემო არის, ხო? კიდე როგორ გაჩაივლის შეხვედრა? ეხლა ძალა, ეს არკანი არის ქალს და კაცს შორის ჰარმონიული ურთიერთობის არკანი. აქ ნახეთ, ქალი რაღაცნაირად დამორჩილებას ცდილობს, ცდილობს დაიმორჩილოს მამრობით ის კესი თავის პარტნიორი და თქვენ შესაძლოა შეეცადოთ რაღაცა თავს მოახვიოთ, ხო, შეეცადოთ რაღაცა პირგით თავში ჩაუდოთ მას. ხო, გააცნობიერებინოთ, შეაგნებინოთ, ანუ თქვენი მხრიდან რაღაც ისეთი იმპულსები მიდის, რომ კიდე რაღაცა ინფორმაცია მიაწოდოთ მას, ხო? აი მას ჩაუბეჭდოთ კარგად თავში ეს, ხო? თავში. იცით რა არის, კარგი გაგებით ფსიქოლოგიურად თქვენ ძალიან კარგად შეძლებთ მასზე ზემოქმედებას თუ მოინდომებთ, ხო? და პრინციპში ის არც შეეწინააღმდეგებათ თქვენს აღზრდელობით საუბრებს, ესე რომ ვთქვათ, კიდე დავამატებ. პენტაკლების პაჟი. Ну, ეს ახალი დასაწყისია, ორივე შეიძლება თქვით, რომ ახლიდან ცადოთ ურთიერთობა, ბუნებრივია თუ დიდი ხნის განშორების მერე თქვენ ისე ხდებით, ბუნებრივია შეიძლება თქვით, რომ ურთიერთობა ახლიდან ააწყოთ და მოდით იცით რა, ნახოთ, რომ ამ სიტუაციაში, ხო, როგორ მოიქცევით თქვენ და როგორ მოიქცევა ეს ადამიანი. შეხვედრაში, როდესაც თქვენ შეხვდებით ერთმანეთს, როგორ მოიქცევა ეს ადამიანი, ხო? და როგორ მოიქცევით თქვენ შეხვედრის დროს? ორივე მხრიდან კარგად რომ გავინახოთ სიტუაცია, როგორი ენერგიები წამოვა მის მხრიდან და, ну, რა თქმა უნდა, როგორი ენერგიები იქნება ამ შეხვედრაზე თქვენი მხრიდანაც, ბუნებრივია, უნდა ნახოთ. იგი როგორი ემოციები წამოვა თქვენი მხრიდან? როგორ მოიქცევით თქვენ? კი ბატონო. და როგორ მოიქცევა ის? როგორ მოიქცევა ის? ნახეთ, ჩემო კარგებო. თქვენ საკმაოდ აქტიურად გამოავლენთ თავს. თქვენი მხრიდან იქნება საკმაოდ მკაფიო სექსუალური იმპულსები. აა გამოდიხართ თქვენ როგორც პენტაკლების დედოფალი, ნახეთ. ხო? და აქ ისეთი ენერგიაა, რომ მკარნახობს, რომ თით რა არის, აი თითქოს ისევ ისეთი შეგრძნება აქვს, რომ თქვენ მოიპატიჟებთ თითქოს ამ ადამიანს სტუმრად, ხო? ანუ შეხვედრის ადგილი იქნება შერჩეული, თქვა თქვენს მიერ, ან ეტყვით, რომ აი ჩემთან სახლში შეხვდეთ, ხო? იმიტომ რომ აქ აი ესეთი ოჯახური თფილი გარემო ჩანს, სადაც თქვენ შეეცდებით შეუქმნათ მას მყუდრო გარემო, იზრუნოთ მასე, აჩვენოთ სითბო. და აქ არკანი შეყვარებულები ამოგვდის, ხო? ეს არკანი გვეუბნება, რომ თქვენ აქ რაღაცა გადაწყვეტილება უნდა მიიღოთ. მაგალითად, ისინი ვინც ხართ სასიყვარულო სამკუთხედში, ხო? იმათთვის. თქვენ
გააკეთებთ არჩევანს ამ შეხვედრის მერე. თქვენს მიერ ჩაფიქრებულ პიროვნებასა და მაგალითად თქვენს მეუღლეს შორის, ანუ იმ პიროვნებას შორის, ვისთანაც ეხლა ხართ ხო ურთიერთობაში, მათ ვინც არ არის სასიყვარულო ურთიერთობაში, მაშინ თქვენ უბრალოდ მიიღებთ გადაწყვეტილებას, გინდათ ამ ადამიანთან, ვინც ჩაიფიქრეთ თქვენ, გინდათ ამ ადამიანთან უკვე ურთიერთობის გაგრძელება თუ არ გინდათ, ხო? ანუ ამ გადაწყვეტილების მიღება ყველა შემთხვევაში მოგიწევთ ამ ეს გადაწყვეტილება მთლიანად თქვენზე იქნება დამოკიდებული, იმიტომ რომ არკანი შეყვარებულები თქვენთან ამოდის და არა პარტნიორის მხარეს. და მოდით ახლა ვნახოთ თქვენი პარტნიორი როგორ მოიქცევა, ხო, როგორი არკანები ამოვიდა მას. Și bătano. Am avut zomiere, ba. Am avut ხმლების ტოზი და ამოვიდა ეშმაკი. პირველ რიგში გოგოებო მინდა გითხრათ, რომ ის ყველანაირად შეეცდება, რომ მოგნუსხოთ, ხომ? ამიტომ მზად იყავით ამისთვის და ზოგადად აი ძალიან ესეთი საინტერესო კომბინაცია მოგვიგვიდათ ნამდვილად. თქვენი პარტნიორი ყველანაირად შეეცდება, რომ გამოგტყუოთ ინტიმური სიახლოვე, ნუ ამაზე მე აზრი არ არის. თან მიაქციეთ ყურადღება, რომ როგორც თქვენ ისევე თქვენი პარტნიორით, ანუ ორივე მზად იქნებით და რაღაც გარკვეულ დათმობებზე რომ წახვიდეთ, ორივე შეეცდებით, რომ ნაბიჯი გადაერთმანეთისკენ და ორივე ძალიან აქტიურად გამოავლენ საკუთარ თავს. თქვენს მიერ ჩაფიქრებული ადამიანი ძალიან თავდაჯერებული იქნება. Ის შეეცდება ყველანაირად თავისი გაიტანოს. აქ რომ ზომიერება არ იყოს, ხომ? აი ნახეთ, ესე რომ ამოსულიყო. მხოლოდ ეს ორი არკანი, ხო? მაშინ ვიტყოდი, რომ შეიძლება თქვენი გამოყენება უნდა, ხო, ამ ადამიანს, მაგრამ არა, ის უბრალოდ ყველა ღონეს მოიხმარს, იმიტომ რომ ზომიერებასთან ერთად არის ამოსული, ის უბრალოდ ყველა ღონეს მოიხმარს იმისთვის, რომ ვთქვათ, თქვენ კეთილ განწყობა დაიმსახუროს, დაუშვათ თავის შეთავაზებებზე, დაგითანხმოთ, ხო? საერთო ჯამში მას ცუდი განზრახობი ნამდვილად არ აქვს, ეს ძალიან კარგი არკანია ზომიერება და რეალურად ამ ადამიანს მართლა გულწრფელად უნდა ესეთი გულწრფელი განზრახვებით მოვა და მას უნდა ნამდვილად რაღაცები დალაგება, ხო, სიტუაციის დალაგება თქვენთან. იმიტომ რომ რეალურად ის თქვენთან ნამდვილად პოულობს სიმშვიდეს და მისთვის კომფორტულია თქვენთან ყოფნის გარემო, ხო? და მოდით ახლა ვინაიდან თქვენ ამოგივედათ შეყვარებულების არკანი. მე ახლა ამ არკანს ესე ცალკე თავდებ. ვინაიდან თქვენ ამოგივიდათ შეყვარებულების არკანი, და გიწევთ თქვენ რაღაც გარკვეული არჩევანის გაკეთება, ნახოთ როგორ დასრულდება ეს შეხვედრა, რას მოგიტანთ, რა გადაწყვეტილებას მიიღებთ, იმიტომ რომ იქნება რაღაც ნამდვილად ამ შეხვედრის შემდეგ თქვენი მხრიდან გასაკეთებელი არჩევანი. იქნებ შეხვედრის მერე საერთოდ ჩორდებით ან პირიქით ახლიდან იწყებთ ურთიერთობას, ამიტომ მოდი ვნახოთ, შეურიგდებით თუ არა თქვენს მიერ ჩაფიქრებულ ადამიანს და მის სასარგებლოდ გააკეთებთ თუ არა არჩევანს, ხო? Ого. ხო,
Nu, ești carte biamovida, ce mă carge, ești arcane biamovida, rom, na, hai, te harahte bag. Didi albatobi, dacă e neva urtier, tobe biscar ceva, tan sakma u didi albatoba, rom, i chubeb tam adamien tan, magram, e si neva i citroguri kamati, ai, ești seriozuli kamati, kiara, da, ma, o, e sari kamati, truima ne, ești ce mă carge, bro. Da, hutieni cu ertrebi, magazin cu ciuneps, rom. Ragat ce titlu gai trilman ebzeru desat gamatot, ho? Akar aris ragat globalur teme ebze saubari, akar aris gamati dzaan ezeti trilman ebze, batar batar adav ragat zakin klaue bebi, ai me shen romis, shen mere ro esa arada, ai ze shemdek, ho? Da, გირჩევთ რომ იცით რა არის აი პირადად თქვენ ხომ განსაკუთრებით თქვენ თქვენ საზღვრებზე იმუშაოთ იმიტომ რომ როგორც წესი ასე წვრილმანებზე დავა ისეთ წყვილებშია რომლებიც არ იცავენ ერთმანეთთან აი პირად სივრცეს ხომ პატივს არცემენ ერთმანეთის სივრცეს აი ათიანი ხმლები ჩემო კარგებო გვეუბნება რომ შეხვედრის მერე შესაძლოა იყოს წყენა გულის წკენა ხო შევაგუნდეთ დაწყვეტილი დარჩეთ კიდეც ხომ ეს საკმაოდ მძიმე არკანია აქ იქამდე შეიძლება მივიდეს რომ ურთიერთობის გარჩევებმა იქამდე შეიძლება მიგიყვანოთ რომ თქვენ ისე გაწყვეტოთ ერთმანეთთან ურთიერთობა მეფე ხმლები ანუ მამა კაცზეც ძალიან ბევრი რამე იქნება დამოკიდებული ჩემო კარგებო ამ შემთხვევაში იცით რა არის ორივე თავდაცვის პოზიციაში ხართ იცით თქვენ არ გინდათ დათმობა ამ შეიძლება იცით როგორ იყოს აი ამან გამოიწვიოს აი ამ თქვენმა რაღაც CGI უტემ ხო თუნდაც აი ამ პატარა წვრილმან წაკითხლებებზეც ხო შეიძლება გამოიწვიოს ისეთი რამ რომ თქვენ რაღაც ისე ეს თქვენ შეხვედრა გადავიდეს უთანხმოებაში და უბსკრული კიდევ უფრო გაიზარდოს. Მე აქ წუნებით ფორმაში ვერ დაგიწყებთ ლაპარაკს ჩემო კარგებო, მაგრამ აქ კომპრომის მე ვერ ვხედავ თქვენ შორის. ბუნებრივია ხა ეს საჯარო გაშლა და ყველა სიტუაცია ინდივიდუალურია, მაგრამ აქ ცეცხლი უფრო აგიზგიზდება ცხადია, ორი აზრი არ არის და შეიძლება ისე ვიჩხუბოთ. ამიტომ მოდი კიდევ ერთხელ დავსვათ კიდევ კითხვა. Როგორ შეიძლება რომ ვიქონიოთ ამ სიტუაციაზე გავლენა ჩემო კარგებო? ბევრი იტყვის ახლა რომ ბეთს ვერაფერი შეცვლისო, ხო, რაც გიწერია იმის შეცვლა შეუძლებელიაო, მაგრამ რეალურად ასე არ არის ჩემო კარგებო, ეს არის სწორედ მაგია, ჩვენ ჩავიხედეთ მომავალში, შეგვიძლია გავაკეთოთ ისე რომ ავიცილოთ თავიდან ბევრი უსიამოვნო რამ, ხო? ეს არის ტაროს მაგია, ეს არის ჯადოქრობა. დავინახოთ რა წინააღმდეგობა გვაქვს და შევეცადოთ გავხსნათ კვანძი, ხო? მოვიშოროთ ის ბარიერები, რომლებიც ჩვენ გვეღობება მიზნისკენ მიმავალ გზაზე. ამიტომ გაშლა არ უნდა მიიღოთ როგორც განაჩენი და მით უმეტეს ეს ხომ საჯარო გაშლაა და ძალიან ბევრი ენერგიები ირევა ერთმანეთში. მიუხედავად ამ ყველაფრისა, ნუ ტენდენცია ჩემო კარგებო იგრძნობა, ხო? ეხლა აქ ვისაც უყვარს თქვათ ტარო, ვინც თვალსადევნებს ხოლმე ვიდეოებს, ისედაც მიხვდებოდა ხო გუმანით, რა ტენდენცია ისახება ახლა ამ გაშლაში, ხო? მიუხედავად ყველაფრისა. შეიძლება თქვენ იკამათოთ, ერთმანეთს გული ატკინოთ, ამიტომ მოდით ნახოთ როგორ შეიძლება გამოვასწოროთ ეს სიტუაცია, ისე შემოვატრიალოთ, რომ ეს არჩევანი, რაც თქვენ გაქვთ სწორედ გასაკეთებელი, ხო? იმიტომ რომ გვახსოვს, ხო, რომ ეს არკანი შეყვარებულები თქვენ პოზიციაზე ამოვიდა და არა თქვენი პარტნიორის. ისე რომ ეს გადაწყვეტილება თქვენთვის იყოს სასურველი და თქვენთვის იყოს სიკეთის მომტანი. Როგორ შეიძლება გამოვასწოროთ სიტუაცია? კიდევ. კიდევ დავამატოთ. Რა რჩევას მოგცემს, ტარო? Როგორ შეიძლება გამოვასწოროთ სიტუაცია?
ხრახდება ახლა. ნახეთ. რა რჩევებს გვაძლევს არკანები? აქ რამდენიმე საყურადღებო მომენტია. ჩემოკარგება. რაც არ უნდა გააკეთოთ მაქსიმალურად გულწრფელად და მშვიდად ესაუბრეთ თქვენს პარტნიორს, ხომ? ნახეთ, იმიტომ რომ აქ თასების რაინდი ამოგვდის, ხომ? შეიძლება რომ მაქსიმალურად გულწრფელი იყოთ შეხვედრის დროს თქვენს მიერ ჩაფიქრებულ ადამიანთან. აქ ძალიან მნიშვნელოვანი არა ურთიერთობების გარჩევა, არამედ პირიქით გულწრფელად ისაუბრეთ თქვენს გრძნობებზე მის მიმართ. აქ მნიშვნელოვანია გულწრფელობა. ამიტომ რომ ორივე ძალიან დახურული ხართ ერთმანეთისთვის და ამას თქვენი პარტნიორიც გრძნობს. თქვენი პარტნიორისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ უთხრათ, რომ ის გიყვართ, რომ მას მის მიმართ გაქვთ ამ რაღაცა ემოციები, ხო, რაღაც მიზიდულობა გაქვთ. გინდათ, რომ მასთან ერთად იყოს თქვენ ვენი პარტნიორისთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან მნიშვნელოვანია, ვიმეორებ რამდენჯერმე, თქვენი პარტნიორისთვის აი ამის მოსმენა, ხო? შემდეგ, თქვენ გონიათ, რომ თქვენ უნდა მოუგოთ თქვენს პარტნიორს. ხო? და აჯობოთ თქვენს პარტნიორს, თქვა რაღაცაზე სამაგიერო გადაუხადოთ თქვენს პარტნიორს, ხო? იგივე შეიძლება თქვენს გარემოცვაში, ხო? იგივე მეგობარი და ახალი ვიღაცა, ხო? გეუბნებოდეთ, რომ კარნახობდეთ, რომ იცი რა არის, როგორი შე, როგორი კარგი ხარ და აი ნახე იმას მიუჩინე თავისი ადგილი, როგორ გაწყენინა, როგორ წავიდა, როგორ მიგატოვა და ასე შემდეგ. ჩემოკარგებო. ამ ბრძოლაში ორივე აგებთ, დამიჯერეთ. მოეშვით ამ პიროვნებაში მტრის ძებნას. ასე თქვენი ურთიერთობა ბევრად გაუმჯობესდება, ბევრად კარგი იქნება, ბევრ რაღაცაზე აგეხილებათ თვალი. და აი ხუთიანი ხმლები გირჩევთ, რომ ისე აღიქვათ თქვენი პარტნიორი, როგორც თქვა თქვენ საკუთარ თავს აღიქვათ, ხომ? შეეცადეთ მის ადგილზე დადგეთ, დაფიქრდეთ, რატომ იქცევა ის ასე, რატომ გავიდა ურთიერთობიდან და ასე შემდეგ. მიუხედავად იმისა, რომ თქვა ადრე ის ძალიან კარგად იყო თქვენთან, ძალიან თბილად გექცეოდა, ძალიან მოსიყვარულე და ესეთი თბილი იყო, ხო, და მზრუნველი, ხო? დაფიქრდით, ანუ მე რჩევას თქვენ გაძლევთ, იმიტომ რომ გაშლას თქვენ უყურებ და ამიტომ რჩევა ბუნებრივია. თქვენთვის არის იმ პიროვნებას რა რჩევას მიცემდი, ეს უკვე საერთოდ სხვა ცალკე გაშლის თემა არის, მაგრამ ეს არის რჩევა თქვენთვის, ჩემოკარგებო, რომ შეეცადეთ მის ადგილასაც დადგეთ, ხომ? შემდეგ პენტაკლების ოთხიანი ნახეთ და მას მოყვება განდეგილი, ხო? და რას გეუბნებიან ახლა ეს კარტები, ხო? ნუ ხართ ჩაკეტილები, ადამიანები, ხო? ეს ზოგად ირჩევა ყველასთვის. ასე მხოლოდ ცითრა არის ამ ურთიერთობაში, ასე მხოლოდ გზას გააჩენთ თქვენ. უსკული კიდე და უფრო გაიზრდება, ამიტომ შეეცადეთ შეისწავლოთ თქვენი თავი. ცით ჩაუღრმავდეთ თქვენ საკუთარ თავს. ეს მისთვისაც არის, ხო, საერთო რჩევა, ხო? ისიც უნდა შეეცადოს, ჩაუღრმავდეს თავის საქციელებს, დაფიქრდეს, ხო? და აი ამ სიტუაციაში შემოკარგებო, კი არ უნდა იკამათოთ, არამედ პირიქით. ცით შეეცადეთ ყველაფერს ნათელი მოფინოთ, გაანალიზეთ ყველა დეტალი, ხო? რაც ორივეს გაწუხებთ, ნუ იკეტებით, ну амуашенებთ რაღაცა კედელ და ბარიერს იმის ნაცვლად, რომ ორივე გაიხსნათ და რაღაც იმ პრობლემებზე, რაც თქვენ შორის არის, იყოს პირიქით რაღაცა უბსკროლი გააჩინოთ, პირიქით ბევრი ისაუბრეთ და ძალიან მშვიდად ისაუბრეთ თქვენს პრობლემებზე. და ყველაზე მნიშვნელოვანი ახლა რაც ამოგდის, ხო, ეს არკადი ბორბალი. ნახეთ, რას გვეუბნება, ხო, თან გაშლის დასასრულს ამაგვივი და ეს არკანი. რას გვეუბნება? ანუ თქვენ გაქვთ შესაძლებლობა, რჩევას არის, ხო, ეს როგორ შეცვალოთ, ჩვენ ხომ ეს კითხვა დავსვით ბოლოს. რა უნდა გავაკეთოთ, რა უნდა შევცვალოთ, რომ სიტუაცია და არჩევანი ისე გააკეთოთ, რომ ყველაფერი დასრულდეს თქვენს სასარგებლოდ და თქვენი არჩევანი იყოს თქვენთვის სასიკეთო, ხო? ანუ რას გვეუბნება, ტარო, ხო? თქვენ გაქვთ იმის შესაძლებლობა და უნარი,
რომ შემოაბრუნოთ სიტუაცია თქვენთვის სასარგებლოდ, შეცვალოთ ყველაფერი, მოერიდეთ კამათს, როგორც გითხარით, მაქსიმალური მოთფინების უნარი უნდა გამოიჩინოთ, მაქსიმალურად მზრუნველი იყოთ ღია ემოციებში და აჩვენოთ თქვენს პარტნიორს თქვენი გრძნობები, უთხარით მას ღიად, რომ გიყვართ, რომ გინდათ მასთან ურთიერთობა და თქვენ ამის შესაძლებლობა ნამდვილად გაქვთ, რომ თქვენ კარგი არჩევანის გაკეთება მოგიწიოთ, თქვენთვის სასარგებლო არჩევანის გაკეთება მოგიწიოთ და სასიხარულო არჩევანის გაკეთება მოგიწიოთ, ხომ? წინააღმდეგ შემთხვევაში თქვენ ალბათ ახლა ამ გაშლას არც უყურებდით და ამ ადამიანს ამ გაშლაში არ ჩაიფიქრებით. აი ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა, ჩემოკარგებო, და როგორც ხედავთ, მთავარი რჩევა რაც მოგვცა ტარო არის ის, რომ ესაუბრეთ ერთმანეთს და შეეცადეთ მოიძიოთ ჭეშმარიტება, ხო, ურთიერთობებში, იმიტომ რომ თქვენ ეს არ გაქვთ. თქვენ არ გაქვთ ერთმანეთთან ღიაობა, არ გაქვთ ერთმანეთს არ ხართ ბოლომდე გახსნილი და არ საუბრობთ ერთმანეთთან პრობლემებზე. თვითონ როგორ ხართ, თვითონ ეს ტრაუსივით ხართ, თავი გაქვთ მიწაში ჩარგული და გინდათ რომ არა იმან მოაგვარო სიტუაცია, არა მე არ ორივე უნდა ისაუბროთ პრობლემებზე, იმიტომ რომ აქ არის რაღაცა დახურული პრობლემები, რომლებზეც თქვათ არც ერთი არ საუბრობთ. ამიტომ გაიხსენით ერთმანეთთან და შეეცადეთ გაითვალისწინოთ ტაროს დღევანდელი რჩევები, რომ სიტუაცია ნამდვილად თქვენთვის სასიკეთოდ შემოაბრუნოთ. მე კი წარმატებას გისურვებთ, ჩემკარგებო, კეთილ დღეობას, ულებ სიყვარულს გისურვებთ ყველას და იმედი მაქვს, რომ ეს დღევანდელი გაშლა თქვენ რაღაც და რჩევები ტაროსგან გამოგადგებათ. წარმატებები, ჩემკარგებო.